ზოგადად რა იმიზე ხო ყველა ადამიანს გვაქვს ხოლმე ცხოვრებაში სამუშაო ხო ნუ შენ ყოველთვის მუშაობ მე ვიცი რომ შენ რო იმიჯის შექმნაზე დაიწყე შენი იმიჯის შექმნაზე მუშაობა ეს შენი დამსახურება არ არის ვიცი რომ ამაში იყო კონკრეტული ადამიანი ჩართული ხო და ეს კონკრეტული ადამიანი დღეს მოვიდა ჩვენთან სტუმრად ნუ კი მე ვიცი რომ რამდენი ხანია ვინაცა ხო ეს გახლავთ ნუ ვიცი ტელემაყურებლობა ვინც არიცით ეს გახლავთ ცნობილი იმიჯ მეიკერი ბატონი კოკიცვარაძე კოკიცვარაძე რომელიც ბატონ ავთანდილთან მოვიდა პირადად შესახვედრად შეგიძლიათ ბატონო კოკი თუ შეიძლება რომ მოხვიდეთ შემოხვიდეთ ჩვენთან რა კარგია რომ ახადა ახედა ჩვენება შე რომ ალაპარაკე აშკარა როგორ ახართ როგორ ახართ ვიჭებო რა კარგია რომ მოიყვანე რა და მოიწვიეს სტუმრად კი აუცილებლად რომ მომეყვანე რა კარგია როგორ ახარავთო ნუ ასატანა საოცრად გამოიგებები და ძალიან მიხარია ხო იცი ხო იცი რომ ჩემი აღმოჩენა ერთერთი ჩემი აღმოჩენა და ამიტომაც მიხარია რომ აქა ეს დიდებულად ზის და წყინავს და ანათებს. აი ეს როგორ დაიწყო ყველაფერი? მოგიყვე, გაინტერესებს როგორ. კი, როგორ მოინტერესებს ავტო? ხო არ მოგიყოლი ამბები? არა. ავტო იეზო? ხო, იცი როგორ დაიწყო ყველაფერი? ოზურგეთის ბაზრობაზე აღმოვაჩინე. ოზურგეთის ბაზრობაზე აღმოვაჩინე. ძალიან ნიჭიერი ბიჭი იყო, სინთეტიკებს ყიდიდა. სინთეტიკა. ხო, 90-იანი ჩვენ სინთეტიკები იყო, ბატონს. დილით რო ჩაიცვალე და საღამოს უკვე გახტნილი იყავი რა, შილი და აი ეს ელექტრონდა. ხიარული ბიჭი იყო ძალიან. ტალანტი პირდაპირ ეთყობოდა და ესე აი დღეს რომ უყურე მე თვითონ ვერ ვცნობ. ხო ჩემი იმიჯებით არის შექმნილი და მე თვითონ ვერ ვცნობ და ძალიან მიხარია. ანუ ეს ის დასაცველია ხო რომ იხდიდი და დამუხტვის გარდა კაცატკუცი გაუგო. თუ გახდის თავი ჰქონდა ვანო ხო? კაცუნებდა. სკელი დაქსოი სკელი იყო ასეთი იყო მე მქონდა როგორი პერიოდი იცი ოზურგეთიდან მე იყო ქუთაისში სხვადასხვა იქ საქმიანობდა სხვადასხვა ქუთაისმა ძალიან დიდი გავლენა იქონია მის შემოქმედებაზე ქურდობა უნდა და იქა ბეჭზე გადავალი მე დავაბრუნე მოდი სამყარო მართლა გესინებად მაგრამ მე დავაბრუნე აი უკვე ტრიპინიჩასთან ნათლობაზე ყავდა თაყვანილი აი მეთქი მოდი აქ რა და მე წამოვიყვანე მოდი სამყაროში კონკურენტები ბანო აი კონკურენტები დედაზგებისთვის მე ჩამოვაშორე რამდენი კონკურენტი იყო გარშემო ძალიან ბევრი კონკურენტი ტრიალებდა მის გარშემო ვინ როგორი რანაირ და მე ჩამოვაშორე ერთ-ერთი უძლიერესი ზალიკო ბერგერი მე გავალოთე ზალიკო სმა მე დავაწებინე ბანო რო ამას გაებ რა თქმა უნდა რა თქმა უნდა რომ მას კონკრეტი არავინ არ ყოლოდა ეს სხვადასხვა სახელი აი ძალიან კრეატიული ბიჭი იყო ყოველთვის თავიდანვე ჯერ კიდე ვიდრე მე მასთან მუშაობას დავიწყები და იმიჯერ მოვარგები სახელი თვითონ კრეატიულად მოიფიქრა რომ სახელი მინდაო რაიმე ვებხის ტყაოსნიდან აი უკვე მანდ მივხვდი რომ უნდა გვემუშავა ეს სახელი და ვებხის ტყაოსნიდან დავიწყეთ მაშინვე უთხარი როსტევანი ფრიდონი ჩამოყევით რომელი ერთი მაგრამ ნუ ავთანდილზე შევჯერდით ქვიოდა იქ რა ვარიანტები ტარიელი არ გიცდიათ ტარიელი ძალიან უნდოდა ხოთაშორ ტარიელიც უნდოდა მაგრამ ტარიელი სულ ცოტა ხნით დაასწრო იაფარულავამ ერთ-ერთი ქმრისთვის აიღო მას ტარიელი კი ხო და მივეცი მაშინ ეს ფაქელი ერთ-ერთი ქმრისთვის აიღო ახლა სასაცილოა მაგრამ მაშინ აი ძალიან დიდი ამბავია აიღო იამ ტარიელის ფოტოშოპის მაგრამ დიდი ხანი ვერ ამუშავეს ეს სახელი მე დავააპდეითებ კი კი სადე ტარიელი ტარიკო ტარალე ტარიტარალე მაგრამ აი ძალიან ცოტა ხნით ვერ ამუშავე ტარალე იყო ასეთები აი მაგ ბოლიაცი გავიწერე ტარიტარალე ხო და მე მგონი დრო არის რომ შენთანაც რაღაცნაირად სახელი დავააბრიეს რა. ფაქტობრივად ძალიან კარგად მომყვება ავთო, ხო, ავთოდან ავთანდილი, წავედით და ძალიან მაგრად იმუშავა. აი პირდაპირ უკვე აი გავიდა, გაიჭრა, გააპო საერთოდ საზღურები, ავთანდილი, მაგრამ ეხლა მე მგონი გვჭირდება კიდევ რაღაც პატარ-პატარა აპდეითუშკები გვინდა. კი, კი. აი მაგალითად უყურე, მე ვიფიქრე ესეთი რაღაცა. მე ვიფიქრე ესეთი რაღაცა.
როგორი ავთანდილ ცხვიტინიძე, ხო? ჩვენ სახელს გავუკეთეთ, ხო? რაღაც აპდეიტები, მაგრამ გვარზე არ გვიმუშავია. მე ვფიქრობ, რომ გვარი ცოტა შევამოკლოთ. ცხვიტინიძე, ხო? პირდაპირ ავთანდილ ცხვიტი. ავთანდილ ცხვიტი, ან ცხვიტი ავთანდილი. რომელიც გიტიავდო მაქს უყურე მეორე ვარიანტი მაქს ვიფიქრე იმიტომ რომ ეს აქ მინდა რომ შენ თვითონაც გადაწყვიტო უკვე არ მინდა რომ მას მარტო ეს პირ უნდა გითხრა აქ შენ თვითონ აირჩიე მეორე ვარიანტი მაქს იმიტომ რომ ხო ხდები ეხლა აგრესიული სტილია ხო ხდები ეხლა არის შემტევი სტილია აგრესიული სტილი და აქ უკვე ჩვენ ძალიან დიდი პლუსი გვაქვს იცი ავთანდილი ხო ავთანდილი ავი თანდილი ხდები ავთანდილი ავი თანდილა ესე შეიძლება და ძალიან გაგაზრდე ნახე და მე ავი თანდილა უკვე თვითონ მიყავ ხარ სლოგანისკენ ხდება ფრთხილად მოდის სამყაროში ავი თანდილია ავი ძალიან კარგია ეს მეორე ვარიანტი და მესამე მაქვს ცოტა უფრო ფრანგულისკენ რო წავიდეთ მაინც უფრო ხო ხდები აკვნისკენ რო წავიდეთ ფესვებიო და საფრანგეთისკენ რო წავიდეთ რა თქმა უნდა მოდის რა თქმა უნდა და მინდა რომ დავიბრუნოთ ეს ფრანგული ჟღერადობა ავთანდილი ძალიან კარგია და მომწონს მაგრამ ავთანღილი ხდები ავთანღილი ავთანღილი ავთანღილ თან ღილი პირდაპირ შინაარსობრივად ჯდება ავთანღილი ღილი და ძალიან კარგია რო აი შევა ხედა რომ მოიწონებ რომელიმე ეს იმიტომ რომ ძალიან კარგებია ხა მე მესმის რომ თავიდან ხო იცი მე ძალიან ძნელია რომ მე დამეწიო ხდები იმიტომ რომ მე ვარ აი წინ და წინის წინ ცოტა ხო არ უნდა მენდოთ ხო ხო უნდა მენდოთ აი ეს არის ერთადერთი აი ვანოსასე იყო თავიდან ვანოსა ესე იყო თავიდან მეუბნებოდა რომ იყოსო ჩვეულებრივიო რად მინდა დიდი თავიო გაუდი და იმუშავა ხედა თავსი ვარ იმუშავა თან გასიებულა იმუშავა მართალია თავს ვეღარ ვაპატარებ მაგრამ მაყურებელმა შეიტყარა უკვე მაყურებელმა მიიღო უკვე ხო არაი პრობლემა არა არა ოჩაღმანო შენთან შენიშნები არა საოცარი იყო საცვალები მომეწონა ძალიან ის ბოლოს დავიტოვებდი მე მაგრამ ერთადერთი არ მინდოდა ესე შენიშნა მომეცა აი ამ საროჩკას რაღაც რო გაწვია აი რაღაც მოუხერხე რაღაცა ან ბოდიში ჯერ ესეთის პერანგი ქვია მას რა რასა ნუ პერანგი ქვია აი ვანო მაქს არჩკამ ჯერ უნდა დაიმსახუროს რომ პერანგი დავუძა ეს ცუტი მირეკავენ და აი გავუდი აი ხო დედა ჩემი მირეკავს ნახე დედა გასულ პასუხეთ. აჰა, ახალი მიჯს ტესტავ. ნაცნობ ზარებს არ პასუხე. სენიორა თუნკინეულად გათიშ. მოკლედ, გამიტოდა რომ მეთქვა ახლა მე ნევრი დრო არ მაქვს რა. მინდა გითხრა შენს შენ აი თვითონ სამოსე მინდა ხაზები გაქვს, მდინარეობა გაქვს, მრავალფეროვანი ხარ, ყველა კოლექცია ის სასწაულია, ფერვერკია, მაგრამ მინდა რა გავაკეთოთ იცი? ერთი ავთანდილის ქვეშ ნუ გავაერთიანებთ ყველაფერს, იმიტომ რომ შენ ძალიან ბევრი ხარ და დავყოთ ხაზებად. აი მაგალითად, თავსაბურავი, თავსამოსელი ხო მუშაობ, ხო თავსახორი, კუდი რაღაც ეს მუშაობ. პირდაპირ თავთანდილი. ძალკე ხაზი, ხდები ხო მოგეწონა? თავთანდილი. უყურე, თავთანდილი. მაგალითად, საპანაშვიდე ხაზი ხო? შავთანდილი. ძალკე ხაზია, და რაღაც სასიყვარულო ესეთი რომანტიული ეს ლავთანდილი ხდები? აი ეს სამი ძალიან კარგი ვარიანტი. ლავთანდილი მაგარია. ხო, და ნუ მოკლედ ლავთანდილი. ვაიმე, ანუ აი აუ მე მოვიფიქრე მაგარი თუ შეიძლება შემოვა. ყოველდღიური ხაზი ავთანდეილი. ავთანდეილი. ავთანდეილი, ყოველდღიური ხაზი. ყოველდღიური ხაზი. მოკლედ არ მინდა რომ შეგაწუხოთ, მაგრამ აი ეს ზარებიც აი არ შემიძლია. აი ხწნა გავუთიშე და მაინც მირეკავს. შეხედე რა, პრესა ჯონი დეპი მირეკავს. აი ჩემები არ მეყოფით ეხლა, მაგრამ რო არ მირეკავს. და ის ყოფილიყო რაღაცი ესეთი პირა, წინი წაიღო ყური ხო. Yes, Johnny. ახი როგორ ჭუბობს გეკვეთს. ოი, არ გაწა. Yes. Johnny, listen to me. Johnny. Johnny, if you don't like styles I made for you, then fuck off and let Mamulichas dress you up, man. Okay? You fucking man. Let Mamulichas dress you up, Johnny.
ჩემები არ მეყოფიან ეს გიჟები, აი საიდან აკავ აი მეუბნები გავაკეთე. შეურჩი იმიჯი, წავიდა და რაღაცას აკოტებული სულიანი მეკობრის ფორმა ჩაიცა და ნავებზე დააქტოდა. აზრი არ აქვს. წავიდე და ვიჩა. აი ძალიან მეყვა. ხოიც მაპატი აი აქ დავრჩებოდი ბოლომდე. გადაგვითარგდე თუ შეიძლება რა ელაპარაკე. რა არ შემიძლია ვანო რა გეფეთები არ მოსწონს პილი იმიჯი რასაც ვუქნი არ მოსწონს და თუ არ მოსწონს წავიდეს და მამული ჩემ წავაცვა. იარონა მამული ჩემთან რა. ხო თუ არ მოსწონს კოკი ცვარაძე წავიდე და მამული აი სადაც გიდა იქარიან. აი აქ როარ მიხარჯო ხარჯოს აი ზარები ზარეჭი ფული რა ძალიან მიყვარს რა დამშევდა რომ უნდა წავიდე აი ამთან დი ვანო აი ძალიან მიყვარხართ კარგები ხართ გამომიარეთ დამირეკეთ ყველაფერი ეხლა უნდა წავიდე უბრალოდ აი ხო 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 ცვარაძეების გვარის დალოცვა და რო დავაგვიანო მეყარხართ გამონა მე გამომიარე და ვიმუშაოთ ჩვენ ახლა ძროები გვარი გამომიარე.